აკადემიკოს ფრიდონ თოდუა სამედიცინო ცენტრი სოციალურ ქსელში ავრცელებს ვიდეოს, სადაც საკუთარ დიაგნოზზე, სიმსივნეზე საუბრობს ცნობილი მსახიობი გიორგი მახარაძე. მას ეს დიაგნოზი 2017 წელს დაუდგინდა. მას მერე ჩაუტარდა ოპერაცია და ქიმიოთერაპია. იტარებს რეგულარულ საკონტროლო კვლევებს. ის ამ დაავადებისგან თავისუფალია და საკუთარ გამოცდილებას მაყურებელს უზიარებს. ჩვენ მაინც ადრე გვახსოვს, რომ თუ ამ დიაგნოზს გავიგებდით, მორჩა მთავრდებოდა ყველაფერი. საერთოდ არ არის ეგრე. ცხოვრების ერთ-ერთ გამოცდილებად შეიძლება მიიღო, რის მერეც რაღაცები აუცილებლად სხვანაირად ლაგდება, აღნიშნავს მსახიობი. აქტუალურ თემად იქცა თუ რატომ იხურება ნანუკა შოუ. მისი წამყვანი და შემქმნელი სოციალურ ქსელში განმარტავს მიზეს და წერს, რომ სექტემბრიდან რუსთავი 2-ზე ახალი შოუთი დაბრუნდება, რომელიც პირდაპირ ეთერში გავა. ოქტომბერში ნანუკა შოუ 10 წლის ხდება, რაც ნიშნავს იმას, რომ ამ გადაცემიდან უნდა დაგემშვიდობოთ. სულ სხვა ფორმატით ვაპირებდი ამის გაკეთებას, ახალი სტუდიიდან, ახალი გადაცემიდან, მაგრამ რადგან მედიაში ამბავ მაგაჟონა, დაჩქარდა საიდუმლოს გამხელა. ახალი სეზონიდან ახალი გადაცემით დაუბრუნდები ეთერში. სწორედ იქ მოგიყვებით გადაწყვეტილების მიღება, გამიჭირდა თუ არა, და სწორედ იქ გადაგიხდით მადლობას 10 წლიანი ერთგულებისთვის. ახალი გადაცემა იქნება სოციალური ток-შოუ, ექნება სხვა სახელი, სხვა სტუდია, იქნება პირდაპირ ეთერი, იქნება იგივე წამყვანი იმავე ენერგიით. ამ დროის გეგმებით შევხვდებით რუსთავი 2-ზე. თუ რამე არ შეიცვალა, თუ შეიცვალა, არც ეკა პრობლემა. ყოველთვის ვნახავ ადგილს, სადაც თქვენთან შეხვედრას მოვახერხებ, აღნიშნავს ჟურნალისტი. ევროვიზიაზე კვიპროსის სახელით მონაწილეობის შემდეგ ქართველი შემსრულებელი, რომელიც საბერძნეთში მოღვაწეობს, საკმაოდ დატვირთულად მუშაობს და სმენელს სიახლეებს დავაზობს. მისი კარიერა აშკარად ახალ საფეხურზე გადავიდა. ის ტურნეს ფარგლებში ევროვიზიის სიმღერით უკვე არაერთ სცენაზე გამოვიდა. ახლა კი თაყვანის მცემლებს ვიდეორ გოლი შესთავაზა ახალ კომპოზიციაზე, რომელიც სნიკთან ერთად ჩაწერა. ვიდეორ გოლი მცირე დროში YouTube-ზე 1,188,300 ადამიანმა ნახა. თამთა გოდუაძე კლიპში შესანიშნავად გამოიყურება და როგორც ყოველთვის, სხვადასხვა საინტერესო იმიჯით იქცევს მაყურებლის ყურადღებას.